რა გინდა მეთქი, რომ პასპორტები გადავიღოთ, ხო? ლომბარდიდან გამომქონდა ხოლმე აპარატი და ისე ვიღებდი. მთავარი არის აქ რა იხარშება და დავიწყეთ ნაკანი მამასახლისის ეპოქა. აი ეს არის მთავარი. გულშემატკივრობა რევოლუციის. კაი გადასაღებია ბიძინა. აი როგორც ჯოკონდა ლეონარდოსთვის, ისეა ჩემთვის. ფოტოებს რო ყიდი, არ გიტყდებაო? ის გიждდება ჩემ ფოტოებზე. მე ვგიჟდები მის ფოტოებზე. სხვათა შორის ძალიან საინტერესოა ქორწილის გადაღება. უფ, ეგ არის კინო. ეგრე რომ გადაიღოთ კაც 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 კაც. შენ დგახარ ჩასაფრებული, როგორც მონადირე. უნდა იცოდე როდის უნდა დააჭირო ღილა. როლინგით ჩაგიცვამს ამის გამო? არა, როლინგი არ ჩამიცვა. ჩვენ მშვენიერი ვართ და ვერავინ არ გვიკრძალავს რა დონეზე გვეცვას აქამდე თუ აქამდე. მე მოვახდინე ჩემ თავში ტრანსფორმაცია, მაგრამ ეს არ მომხდარა ესე. ქართული კულტურაში არ ზის საერთოდ ეს რაც ეხლა ხდება ქვეყანაში. ქართული კოშმარი, ხო? ოცნება კი არა, კოშმარი. ქოცმა რო გთხოვოს ფოტო გადამიღეო. რა საყვარელი ხარ. მოვკვდი სელფების გადაღებით, მარი გადამიღე ერთი ფოტო. ნახე რა ლამაზია. ხო მოგწონს? ეს მე ვარ დღეს. მე ესეთი გავფერადდი..